კიდე ერთი არის, რომ ბადის სიკვდილის მერე, როცა ჩვენ გვეგონა რომ შეგვეშვებიან ეხლა და მარტო იმედი უნდათ, სულ გააფთრდნენ და მერე წავიდა უკვე ჩვენი აქტივების წართმევა და მე მთხოვეს შეხვედრა გიგი გუგულავამ მთხოვა რომ შევხვდეთო და რომ მივედი დამხვდა კეზერაშვილი, ესა 2008 წლის 21 ივნისი თუ არ ვცდები, ან ივლისი, დაახლოებით ეგეთ დრო არის და ახალი გადაცვლილია ბადი რამოდენიმე თვის, გიგი უგულავა გავიდა, მე ოთახიდან გავალო, ჩემი საქმე არა, მე თქვა იყავი ხარ ამ შილს ხელს და კეზერაშვილმა მითხრა რომ იმედზეო ქალბატონმა ინამო შეწყვიტოსო ბრძოლაო ბადის პატარკაციშვილის მეუღლემ და შენო ჩემ მეგობარს გადაუფორმე ბორჯომი 15 მილიონ დოლარათო, იმ დროს უკვე ბორჯომში 85 მილიონ დოლარზე მეტი ქონდა დაბანდებული და გასული იყო კიდე 4-5 წელი რაც მას მართავდით. და რაღაცა მითხრა ჯგუფი რომელსაც უნდა გადაგვეფორმებინა ბორჯომი 15 მილიონ დოლარად. რაზეც მე უპასუხე, რომ იმედზე მეთქვი ინას დაველაპარაკები რომ მისი გადაწყვეტილებაა და მერე აბსოლუტურად დაწინებული ვარ უარს გეტყვით ხო, ბრძოლა არ გააგრძელოს და ბორჯომზე აგე მე გეუნები უარს ხო, შანსი არა რომ გავაკეთოთ ხო, რატო უნდა გადავაფორმო და ბევრ თუ მეტი გვაქვს გადახდილი და ბევრ თუ მეტი ღირს ეს კომპანია თქო. მეორე დილას აფეთქდა ჩემი მანქანა ჩემი ოფისის წინ.